ჯერ ერთად იცეკვეს. მერე მიხვდნენ, რომ შექმნილებიც ერთმანეთისთვის იყვნენ. კარგახანი ურთიერთობებს ასაიდუმლოებდნენ. მერე ალაპარაკდნენ და ბოლოს იქორწინეს. ეს მსახიობი გიორგი ვარდოსანიძის და მოცეკვავე სალომე ჭაჭუასწყვილია. ახალგაზრდა ცოლ-ქმარი თანაცხოვრების პირველი პერიოდით ტკბება და ჩვენს კამერასთან ოჯახური იდილიის შესახებაც საუბრობენ. სულ შახტიორი გავხდეთ ეს დურგალი, მაინც კარგად ვიქნებით. იმიტომ რომ პროფესია არაფერშუაში არ არის ვარძალია. კარგად. მადლობა ყველას ესე ბევრ მომილოცა უკვე მართლა და ყველას ესე მადლობა ვერ უთხარი ალბათ და ვერ გადავუხადე, ასე რომ ყველას ძალიან დიდი მადლობა მართლა. ხანდახან უბრალოდ იმდანად ბევრია ხოლმე, რომ აი ერთად მონიშნა არ ვიცი კომპიუტერში როგორაა და მადლობა და ამიტომ ყველას დიდი მადლობა მართლა დაგვიანებით. შეგახსენებთ, რომ მაშინ, როდესაც გიორგი ვარდოსანიძე მონაწილეობას ცეკვავენ ვარსკვლავებში იღებდა, მაწული თავის კოლეგას ხვდებოდა. სალომე კი დიდი ხნის განმავლობაში მეწყვილე გიგი გაჩეჩილაძის მეორე ნახევარი გახლდათ. მოგვიანებით გიორგი ჩვენს კამერებთან გამოთხდა, რომ შეყვარებულს დაშორდა. ყავდა რჩეული, ასე ვთქვათ, რამდენიმე ხანია უკვე ერთად აღარ ვართ. აღიარებიდან სულ მალე ურთიერთობებიც გაასაჯაროვეს და ჭორმართლის ქარბორბალასთან გამკლავებაც მოუხდათ. ბევრი გიგის და სალომეს დაშორებას გიორგი საბრალებდა, თუმცა ამას თავად ლამაზმანი უარყოფს. გიორგი და სალომე შეუღლდნენ, ერთად გადავიდნენ და ამჯერად ორივე საკუთარ საქმეებშია ჩაფლული. ამასთან შედარებით ხომ აქ? კი, დაბოღმილია, იმიტომ რომ მე ბევრად თავისუფალი მაქვს სტუდია და ამას ხუთი სამსახური და მაინც შემდეგ თავი. მაინც მეტი დრო მაქვს, იმიტომ რომ მე არ მაქვს გრაფიკი ზოგადად, რომ აი 7-ზე ადექი წადიკა არა. როცა დამირეკავენ მივდივარ. ამპობენ, რომ არ ჩხუბობენ, ამაში გიორგის პროფესიული იუმორის გრძნობაც ეხმარებათ, მაგრამ ბოლო დროს ოჯახში ახალი წევრის შემატებამ ახალგაზრდა წყვილს წრილ-წრილი პრობლემები გაუჩინა. ერთ-ერთ ტელეშოუში სალომემ მეუღლეს დიდი ხნის ნანატრი ჰასკის ჯიშის ლეკვი აჩუქა და მას მერე ყველაფერი არის მშვენი ლაურად. თავარია ზაღმა ამდენიც არქნას, იმიტომ რომ არ შეიძლება ამდენიც. გაჩინე რა ფორმა, თუ დახვეულია მევიღებ. თუ ნახევარ მთვარეა სალომე ვიღებს. თუ გუბედგას ორივე ერთად წმენთ. მთელი ღამე აი აქ იდგა ლექსია საუბარი. და იმას აქში იყო რომ არც ყმუოდა, ანუ ეს ხო ჰასკია და ყმუის და არც ყეფდა. აი თოლია რომ ყავის, აი არც ჩხავის, ყავის ხო? აა ესე მთელი ღამე და ესე მოუკიდებოს და ფანჯრიდან ვაგდებდი და ნუ მაინც მეუღლემ გაჩუქეო, გამახსენა და აათქო და დავსვი და ზოგადად ცხოველები მიყვარს ძალიან. ყველანაირი, მე მგონი მწერების მიყვარს, ძალიან მიყვარს ცხოველები და აი რა. ერთი კოღოებს უბრალოდ ხელი რომ დავარტყა რაღაცა მითხარ. ან გართულება არ მაქვს პირიქით, მე უფრო მე და ბუბუ უფრო რაღაც ვეცობთ ვიდრე ეს და. ხო ესენი ისეა, დადაქავდნენ თუ დედაშვილური გაუშვეს. მხოლოდ ლეკვის გამოკინკლაობენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ისევ თანხმდებიან. გიორგი სპექტაკლებში და ტელევიზიაშია დაკავებული, მგრამ მალე ორ ახალ კინო ნამუშევარშიც გამოჩნდება. ხარ ფილმის გადაღება დაგეგმილი, რომელსაც არ ვიტყვი, უფლება არ მაქვს ჯერო თქვა, თუმცა ამ თვეშია ფილმის გადაღებები და ძალიან მალე გაიგებთ რა ფილმია. კიდე ერთი ფილმია, იმას საერთოდ უფლება არ მაქვს რო თქვა, მაგრამ ისიც ამ თვის ბოლოსაა დაგეგმილი. რაც შეეხება ფილმებს, ეს თეატრშიც შეულებრივად მიდის რეპერტუარი. დაიწყო ლეგო, ძალიან მაგარი მულტფილმი, ვახმოვანებთ მე და სალომე სხვათა შორის, ამიტომ მოდით ნახეთ. ხო და ყველაფერს მოვედე. მე მაინც მოცეკვავით რჩევი და მოცეკვავიერები ყოველთვის. არა, ის შემთხვევით. არ გამომდის, არ ასწოდეს, არა. არ მომეწონა და არ გამომდის. რაც გამომდის, არის ცეკვა და იმას მიყვებ მთელი ცხოვრება. მოკლედ, წყვილი ერთობლივი ცხოვრების პირველი პერიოდი ტკბება და იმასაც ამბობენ, რომ მედიასთან განსაკუთრებით ხშირი კონტაქტი არ უყვართ. ისჯორებიც ეყოთ, რაც მათი ურთიერთობის დასაწყის მოხვა, მაგრამ ალბათ თავადაც ხვდებიან, რომ მსგავსი წყვილის მიმართ ინტერესი იშვიათად თუ ცხრება. რიგში ხომ ჯორები უკვე სალომეს ორსულობის თემაზეა.